მოგესალმებით მეგობრებო ყველას, მე ამ ვიდეოში გავათამაშე ჩემს Brawl Stars-ის აქაუნტს. ნუ, მოდი დავიწყოთ უკვე განხილვა მისი. წესები აღწერაში იქნება გათამაშების. ჩვეულებრივად მყავს, ანუ მაწერია ირაკლი, სახელი შეცვლა შეიძლება, შეცვალეთ თქვენით. Name color, ანუ არ მიყიდია ჯერჯერობით ისი. და ხო რა არ მიყიდია. Brawl Pass-ი, ამიტომაც ანუ მოძრაო იმას ვერ დავიყენებ. მეგობრებო, ახლა რა. მოკლედ, ხო მყავს შელი, ნიტა, კოლტი, ბული, ჯესი, პოკო, როზა და კარლი. კარლიან აქაუნტს ვათამაშებ რა რომ იცოდეთ. და აი აქ კიდევ Brawl Pass-ებში, რევორდებში მაქვს აი ეს მიანიჭეთ რომელიმე ბრავლერს მე, მაგრამ მე ამ ვიდეოში უნდა გავმახსო შელი. თუ მოგეწონათ ვიდეო, მოგეთ დალაიქეთ, წესები აღწერაშია. კარგად.